დღეს ცოფთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა. ჯანმოს ინფორმაციით, სოფლიოში წელიწადში დაახლოებით 50,000 ადამიანი იღუპება ცოფის ვირუსით. რა უნდა ვიცოდეთ ამ ინფექციაზე, როგორ დავიცვათ უსაფრთხოება და როდის მიუმართოთ ექიმს? ამ თემებზე სასაუბროთ ჩვენ სტუდიაში არიან ვეტერინარი თამარ ჩხიკიშვილი და რადიოლოგი ბადრი ბაზაევი. მოგესალმებით, ბადრი, მოგესალმებით. თამარ, ძალიან დიდი მადლობა ამ მობრძანებისთვის. პირველი შეკითხვა ასეთი მექნება, თამარ, თქვენთან გადმოვალ შეკითხვით. ანუ არის ესეთი მოსაზრება, რომ მხოლოდ ძაღლს და კატას შეუძლია ცოფის ვირუსის გადამტანი იყოს და მხოლოდ მათთან სახიფათო ურთიერთობით შეიძლება დაავადდეს ადამიანი. და ეს ასე არ არის. აი რომ გვითხრათ, გარდა ამ ორი ცხოველისა, კიდევ რა ხიფათი, სად არის ხიფათი იმისა, რომ ცოფის ვირუსით დაავადდეს ადამიანი? კი ბატონო, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის და მოწვევისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ, რა არის ცოფი. ხომ ცოფი ეს არის მწოვედ მიმდინარე ინფექციური დაავადება, ზონოზური დაავადება. და რას ნიშნავს თავად ზონოზური დაავადება? ზონოზური დაავადება ნიშნავს, რომ ეს დაავადება ემართება როგორც ადამიანს, ასევე ცხოველებს. შესაბამისად, ამ ცხოველებში მოიაზრება ყველა თბილსისხლიანი ცხოველი. მათ შორის, როგორც აღნიშნეთ თქვენ, ძაღლი, კატა და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ბევრისთვის ეს არ არის ცნობილი, რომ ემართება მსხვილფეხა რქოსან პირუტყვსაც. ამ შემთხვევაში ეს რისკები ნაკლებად არის ხოლმე გათვალისწინებული ყველა სხვა თბილსისხლიან ცხოველთან მიმართებაში. მოდით, ბატონო ბადრი, ერთი გავრცელებული მიდგომა მინდა, მიდგომაზე მინდა დავსვა შეკითხვა. ძალიან ხშირად ხალხში არის ასეთი მიდგომა: თუ კი კატამ ან ცხოველმა ნებისმიერმა გაკაცრა ადამიანი, ოჯახის წევრები ასე ამბობენ, რომ მოდი დაველოდოთ, დავაკვირდეთ ცხოველს, რამაც გაკაცრა ან გვიკვინა, თუ ის მოკვდა, მაშინ მივაკითხოთ ექიმს. ეს რამდენად სწორი მიდგომაა? ნაწილობრივ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ პირველ რიგში საჭიროა ვიზიტი ექიმთან, შეფასდეს დაზიანების კატეგორია, ხარისხი. რიგ შემთხვევაში ეს შესაძლებელია დალოდების 10-დღიანი მოცდის პერიოდი არის და ამით არაფერი არ დაშავდება. Ну, ისი იმ შემთხვევაში გულისხმება, რომ თუ დაიღუპება ძაღლი ან კატა, ნებისმიერი სხვა ცხოველი, შესაძლებელია მერე ჩატარდეს ვაქცინაცია, დაიწყოს და არ იყოს დაგვიანებული. ოღონ ხაზგასმით და აუცილებლად ეს უნდა შეაფასოს ექიმმა ინდივიდუალურად ამის გადაწყვეტა. სწორი არ უნდა შეფასდეს. დიახ, რაც შეიძლება ადრე მიმართოთ ექიმს და გავსაზღვროთ, ეს დალოდების პერიოდი გვაქვს თუ არა გვაქვს. თუ ვაკვირდებით ცხოველს, ვაკვირდებით თუ ვიწყებთ ვაქცინაციას და ამის შესაძლებლობა არსებობს. კი ბატონო. გავსაზღვროთ, როდის გვაქვს ეს დალოდების საშუალება. ინდივიდუალურად განისაზღვროთ. მაგერცად გაგვიგია, რომ გააჩნია სად არის ეს. დიახ, დიახ, აი მაგას გულისხმობ ზუსტად. ჭირობის ხასიათი, სიმრავლე, რამდენად ღრმა არის, რამდენად ნუ ბევრი ადგილას არის. რომელ ადგილზეა და ამ შემდეგ დიახ, ნაპირობებში ცხოვრობს ცხოველი. მაგალითად, ჩვენ ოჯახში გვქონდა დაახლოებით 1-2 თვის წინ ჩემ შვილი გაკაცრა კატამ და იმ წუთში მივედით ექიმთან და იმ წუთშივე დაიწყო აცრები. ხო, ნუ დიახ, ამიტომ ამბობ, შემთხვევას გააჩნია. ამიტომ ვიზიტია ექიმთან და ექიმთან ერთად უნდა მოხდეს გადაწყვეტა, დავიწყოთ აცრები და მე შევწყვიტოთ დაუშვათ ადრიანი პერიოდის გასვლის შემდეგ თუ დაველოდოთ და კი ბატონო, და კიდევ ერთი ასეთი მიდგომა. თუ საჭირო არ არის და აუცილებელი, დიდაც სასარგებლო არ არის აცრის გაკეთება. ეს რამდენად სასარგებლო არ არის, მაგრამ არც ერთი ვაქცინა და არც ერთი მედიკამენტი არ არის სასარგებლო თუ არ არის საჭირო, რა თქმა უნდა. მაგრამ ის მითი, რომ ნუ ეს ტერმინი უყართ, რატომღაც ხშირად მესმის ხოლმე, რომ ანგრევს ორგანიზმს. არის არ ანგრევს, არვით არის განსხვავება ფაქტიურად სხვა დაავადებების საწინააღმდეგო აცრებისგან არ არის სოფის საწინააღმდეგო ვაქცინა, გვერდით მოვლენებს თუ ვიღაპარაკებთ. ხო, ბატონო ბადრი, თუ ჰეპატოტოქსიურობას ამ ვაქცინის რო არსებობს, გვიძლს უტყავს და რამდენად არის ეს? ნაწილობრივ არის ესეც სიმართლე, იმიტომ რომ არსებობს სოფის საწინააღმდეგო იმუნოგლობულინები, რომელიც შესაძლებელია გარკვეული თვითონ დაავადებას გვიძლისას არიწვევს, მაგრამ თუ დაავადებული აქვს ადამიანს გვიძლი, შესაძლებელია იმუნოგლობულინის გაკეთების შემდეგ გარკვეულად შეახსენოს თავი, მაგრამ თვითონ რო ვაქცინა ან იმუნოგლობულინი ამ დაავადებებს ესე გვიძლისას იწვევდეს, ესე არ არის. აქვს თავი ისი გვერდითი მოვლენები, ისე როგორც ნებისმიერ ვაქცინას შესაძლო თანამედროვე ვაქცინები იმდენად იშვიათია გვერდითი მოვლენები, რომ მე პაციენტებს ხშირად ვეუბნები ხოლმე, ვისაც ესე ეშინია ვაქცინაციის, უფრო მეტი შანსია საკვებისმიერი ალერგიების, მაგალითად კვერცხის ჭამის შემდეგ განვითარდეს იგივე, ნუ ალერგიული რეაქციები, ვიდრე ვაქცინაციის შემდეგ. როგორც ახლა კვერცხის ჭამის ხوار ნერვიულობთ რა რაღაცა. მე თამართან მინდა რომ გადავიდე. თამარ, ცხოველის მონიტორინგზე რო გვითხრათ, ანუ აი რა, როგორ ხორციელდება ამ დროს?
პრევენციული ერთადერთი საშუალება ამ შემთხვევაში ცოფის გავრცელების არის ცხოველების ვაქცინაცია. Გარდა ამ ვაქცინაციისა, როგორც უკვე აღნიშნეთ, სხვა პრევენციული რაღაცებიც შეიძლება გავითვალისწინოთ ამ შემთხვევაში აი საქონელთან მიმართებაში. Მაგალითად, გეოგაპის სტანდარტი, რომელიც არის პირველადი წარმოების ადგილობრივი სტანდარტი და რომელიც შეიქმნა USDA-ის მიერ საქართველოს ფერმერთა ასოციაციისა და ლენდოლეიკის თანამშრომლობით, მოუწოდებს მაგალითად ფერმერებს, რომ ფერმა იყოს დაცული გარეგანი გარეული ცხოველებისგან და ასევე თუ ფერმის ტერიტორიაზე მაგალითად არის ძაღლი, რომ უნდა იყოს ვაქცინირებული და ეს ყველას იცავს მომუშავე პერსონალს იცავს ცოფის გავრცელებისგან. ეხლა ამ შეკითხვით ძალიან ბევრი ადამიანის გულს მოვიგებ. როდესაც აცრაზე მოდიან, რასეუბნები დალევა რამდენ ხანში შეუძლიათ? არა, ფიზიოლოგიის კითხვა. მაგრამ ეს თამართან არ არის ეს შეკითხვა. შეიძლება იმავე დღეს დაიწყო. მართლა? არ არის ეგრე. როგორ არის? თანამედროვე ვაქცინებს არ აქვს მითითებული კონკრეტულად და ხაზგასმით, რომ ალკოჰოლის მიღება არ შეიძლება, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ვაქცინაციის მიზანი არის ანტისხეულების გამომუშავება, ორგანიზმის დაცვა, ამას სჭირდება გარკვეული დრო. ორგანიზმში ვაქცინაციის დაწყებიდან ორი კვირა მაინც არის საჭირო, რომ ანტისხეულების სრულად გამომუშავება მოხდეს. ალკოჰოლის ჭარბი მიღებით და ხშირად მიღებით შესაძლებელია ამ პროცესს შეუშალოს ხელი, ორგანიზმი ვერ მოხდეს. შესაბამისად, ჩვენი რეკომენდაციები, ეს კატეგორიულად არ არის რეკომენდაციები, არა, ვაქცინაციის პერიოდში და შემდეგ კიდე ორი კვირის მანძილზე მოხდეს ალკოჰოლისგან თავის შეკავება. ორი კვირის. და ცოტა დოზით შეიძლება, მაგრამ საქართველოსში ცოტა აი ცოტა ჩვენ არის. ცოტა რა კიდევ ერთი შეკითხვა. მოიგე გული, მოიგე ბოდენი. სოფიანი მაგალითად საქონლის რძე საზიანოა თუ არა ორგანიზმისთვის, სანამ გაირკვევა რომ სოფიანია. აი ხათია. არა, არა, ცოფის გავრცელება ხდება ნერწყვიდან, რადგან თავის ჭუნში მრავლდება ეს ვირუსი და შემდეგ ნერწყვიდან ერთად გამოიყოფა. ნერწყვი ჭრილობაზე აუცილებელია, ხო? ნერწყვი ჭრილობა. ბატონო, ძირითადი დაინფიცირების გზები არის ეს არის დაკვენა, დადრობა და აი კვენის შემდეგ, ბოდიში ნინო, კვენის შემდეგ, ხო, დაკაწვრის შემდეგ. აი თუ კი არის საშუალება, იმიტომ რომ ზოგჯერ არ ვიცით, ხო, და უშოთ ქუჩაში შეიძლება გიკმინოს ზაღლმა და ვეღარ იპოვო, არა, ეს ზაღლი და ამ შემთხვევაში ალბათ აუცილებლად ვიწყებთ ვაქცინაციას, იმიტომ რომ ხო, ახლა 50-50-ზე ვერ იქნებით, არა? მაგრამ როდესაც ზაღს ყავს პატრონი, როდესაც ზაღს აქვს პასპორტი, ვიცით მისი ვაქცინაციის შესახებ. ან შეიძლება არ იყოს ეს ზაღლი აცილი დაუგვიანდა მაგალითად, ხო არის ასეთი შემთხვევებიც, ხო? თუმცა თქვენ ყოველთვის ერთი თვით ადრე გვიბარებთ ხოლმე, ხა ჩვენ სამივეს ყავს ზაღლი და ვიცით. აი ამ შემთხვევაში რას აკვირდებით? ანუ ცხოველის ქცევა იცვლება და უშუალოდ აი ამბობენ რომ წყალს არ სვავს, ჰიდროფობია იწყება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცოფის გავრცელება უშუალოდ ხდება კლინიკური ნიშნების გამოვლენიდან 10 დღის განმავლობაში. ანუ თუ მოკლედ რაც გამოვლენდა კლინიკური ნიშნები, დიახ, 10 დღის განმავლობაში ავრცელებს თვითონ ცოფის ვირუსს. შესაბამისად, ვაკვირდებით კლინიკურ ნიშნებს. მანამდე შეიძლება იყოს ეს ინკუბაციის პერიოდი, რა პერიოდში ცხოველი არ ავრცელებს ცოფის ვირუსს. შესაბამისად, ამ პერიოდში გადავავლეთ თვალი წელს ცოფი დაავადების შემთხვევა არ ყოფილა. არ გვაქვს, ბოლო 3 წელი არ გვაქვს და ეს არის ერთობლივი მუშაობის ვეტერინარებისა და სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებისა. და ხატია, ერთი უსაფრთხოებისთვის უნდა ვიკითხო. თქვენ ამბობთ და ცნობილია, რომ ნერწყვი უნდა მოხდეს დაზიანებულ კანზე. მაგალითად, საქართველოში ბევრგან ქალაქებში, ქუჩებში, თბილისში ძალიან ბევრია ქუჩის ძაღლი. რომელსაც ხშირად მეწკიბეფერები ხოლმე. მაგრამ შეიძლება არ ვიცოდეს ადმე დაზიანებული მაქვს კანი და ამ ოფერების დროს სოფიან ძაღლთან მქონდა კონტაქტი. როგორ ვარკვევ მერე მე რა სიმპტომები უნდა გამომივლინდეს რომ დამემართა? ხო, მაგალითად ქუჩაში დაიცი, ხელი გაიჭერი ან რაღაც მსგავსი ესეთი. როცა არ ვიცი. ხშირად არის ასეთი შეკითხვები რომ აი ხელი გამეჭარდა, ხო შეიძლება რომ დაუშვათ 5 წუთით ადრე ის ადგილი ძაღლმა ალოკა. კი. ხო, აი მეც მეკითხებიან ხოლმე. კი, ძაღლმა ალოკაზე მეგივასწრებ, იმიტომ რომ ცოფის ვირუსი არც ისეთი მდგრადი არ არის გარემო პირობების მიმართ, მზის სხივებზეც მარტივად ნადგურდება, ანუ ადუღების შემთხვევაში ხო საერთოდ. შესაბამისად, ესე რომ გარემოში კი რისკი შეიძლება იყოს, ის რომ დადორბილი ნაწილს შევეხეთ ჩვენ, მაგრამ ის რისკებიც განსასაზღვრია, რა დაზიანება, როგორ არის რამდენი ხნის განმავლობაში იყო მაგალითად გარეთ ეს დადორბილი ნაწილი. ხო, აი აქ არის ეს კითხვა საინტერესო. არ ვიცი სი მქონდა თუ არა კონტაქტი, დარწმუნებული არ ვარ. რა სიმპტომები უნდა მქონდეს, რომ მივხვდე? აი ეს უნდა მივიდეს გოდერძის საქმეში. სიმპტომამდე თუ მიხვედი არაფერი არ არის, სიმპტომების არ ველოდები, გავდივართ კონსულტაციას ექიმთან. ესეთი პაციენტები დღეში რამოდენიმე მოდის გაურკვეველი, ხო, შიშების გამო,
ازه ای باشی تا ایک ساده ایک از اتصالام بودی تو ایشلاد زخم مگایر منام ده دادور بله اسه مارتی و تارخته با چوپیس داده سه ماده چوپیس چوپیس گاو تسلی بسه تی شم تو خوبی سالاری ساخته دلی رو اسه کوچاشی تاکت سه بیت چوپی داره من ساده میاس تو اخلاق چون گیدار رو آباد خود چه چویی داوو شواد حال با تو بیال با تو بیت شیلا میبیند نبیسمیر ماشین ساخته دارن گرسکی گاوارت گاریت گاریپس گاوی خوراک ماشین میه اتصال اونا گاوی که تو خو میشه شکی تو خوبی زالیانی سه تی آرسه بوبس خورم رو ای توانیلی ویگیده دا خوردا ایکو سوئلی دا خواری کنه بوده از دور بلی دا پیوری کی خواهد بود امروز اول تالبات خود زالیان دیدیم حالا کاری اینطور ماتسی بیداره کامنت داشته بی می‌بینه. ساعت شوری سال تغییر است چون که قانات سرعت کنده. ورد تباب. دیدی مدل با ما سو.